მოგესალმებით. ჩემო თბილი. დილა მშვიდობისა ყველა. როგორ ხართ? როგორ ხართ? როგორ ხართ? მოგესალმებით სიყვარულის არხს. ჩვენი არხი ნამდვილად არის სიყვარულის არხი. კი. და ვიზრდებით და ვიზრდებით სიყვარულში, მალე გავხდებით 4000-ნი. როგორ მიხარია, ვერ წარმოიდგინეთ. ძალიან მიხარია. მათუნია ადგა ხმამისმის. ჩაიჩი მათე. ძალიან მიყვარხართ. მართლა ძალიან მიყვარხართ. გულში მყეხართ ყველა. მიხარი ხართ. მიხარია, რომ არხი იზრდება. რა თქმა უნდა, ახლა ზოგი წავა, ზოგი მოვა. ესე არის YouTube-ის არხი. მაგრამ ვინც ჩემია, ჩემი სულის მონათესავე, ის დარჩება ჩემთან. ჩაიჩი დაიხურა. ჯინსის შარვალი სად არის? ხო. ნინაჯალები ტუნია დიდი. იქ იქნება. სადა? ჩაგაცვა. ხო. ეს ტილო მაგ მოტანილი უნდა გავწმინდო. მიტრები მინდა გავწმინდო და მათეს ჩავაცვა და მოვალ. მოვედი მათეს ჩავაცვი და მოდი მოესალმე. მიესალმე. ამას უნდა გიტავებ. უთხარი გამარჯვე. არა, უთხარი გამარჯვე. დედა. რა? ეს ხელები დაიბანე. რაღაც გიჩურჩულა მე. და პირი დაიბანე. ხელი პირი და. ხო, ვაიმე რა თბილია, რა ტკბილია, როგორ უკავს დედიკოს, არა. მიესალმე, ეგ არის სირცხვილი, როცა არასალმები. მოგესალმები თუ უთხარი დე. მართლა გეუბნები, არ შეიძლება. ამას ნუ მიკოტავებ, ნახე კამერა როგორ აკეთებს. მე შეეჩოვიხეთ. მე ესე დავდგათ, რომ აღარ იკოტავოს ჩვენ მაინც. შტატივი მინდა. აუცილებლად მინდა ვიყიდო შტატივი მაღალი. იცით როგორ არის? კარგი მინდა რომ ვიყიდო. საერთოდ მე ეგრე ვარ, რაღაცას როცა ვყიდულობ, ვცდილობ ხოლმე რომ ერთი იყოს და კარგი. ესეთი გამოთქმაც არის მგონი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ისეთი მდიდარი არა ვარ, რომ იაფიანი ვიყიდო. ან ისეთი მდიდარი არა ვარ, რომ უბრალო ვიყიდო, ზუსტად არ მახსოვს როგორ. მართალია ეგ რა. ის უბრალო მალე ფუჭდება, უბრალო კი მაქ ეხლა და თმები გამიფუჭდა. ახალი დაბანილი რო ახო ეგრევე ეტყობა ხოლმე რა. ისე რო არის გაფუ. ხო და ეს არის რა ქვია. მინდა რომ კარგი ვიყიდო. გარე მინდა რომ კარგი იყოს. ვიცი ეხლა აღგეჩი. კარგი ეგ ეგრევე. კუჭკუჭინი. ეგრევე გამიკეთე და დედას კუშკუშა. ტელეფონდა. მომისმინე, გერკულესი გინდა გაგიკეთო. კი. კი? კი. ერთი ესენი მინდა რომ გავწმინდო, მინდოდა რომ თქვენთან ერთად გამიკეთებინა. ძალიან მაყოფილი ვარ მე ამავეჭისა, საერთოდ ემბაური სამეჭის. ვარ მაყოფილი რა. ძირითადად ემბაურში მაქ ესეც ნაკილი ჩემი სპანას და მომწონს. მომწონს მე მათია წყობილი ავეჭი. ეს არის ძველი საფეთკები. აი ეს არის და ერთი წუთი მათე. ერთი წუთი ძალიან მაიგულო ფიაუტო შენა. წადი ერთი წუთი ეს არის. ეს მდრი საფეთკი არის, გარაში ჭირდება. აი ამითი ახლა ძველი საფეთკი არის.
უნივერსალური, ანუ ეს ფაბელიკში მაქვს. ნაყიდი, სხვათაშორის ძალიან კარგი საფეთკები ქონდა თხომა მათსველი. სხვადასხვა ნაირები ქონდათ. ეს არის არა, ეს უნივერსალური არ არის. Ну, ра ხო ვახატია. ხო, ხო, უნივერსალია. აი, უნივერსალი. ანუ, ყველაფერი რომ შეგიძლია გაწმინდო, ისიც ახატია, მანქანა. ამითი გავწმინდოთ. აბა, სპეციალური ეკრანებისაც აქონდა. მანქანა. ეკრანებისა და შუშებისაც აქ, მაგრამ ისე. აბა, მანქანა. არ ვიცი, მაგ ისიც ხოა. კარგი მაგაც. გაფრთხილდება. მანქანა. არა, ის არა მაქვს, ყავის არ აქვს. აი ეს ტყავის დივნების აი ყოფხით ფეხსაც მელიც. აბა მოდი. ახატი, ამი ყავისა. ამას დავაფარე. ეს არის უნივერსალი, არ მამიკე გაძმედა, ეს არის. დედა. ტელევიზორს, ეკრანზე. დედა მოიღო ერთი წელი და გაგატო. დედა მოიღო ერთი წელი და გაუტებინა. დედა. დედა. აი აბსუმი ძალიან. ნა მოიღო დედა. ფაბელიკში რაღაც რაღაცეები მინდა რომ ისე შევუკვეთო. ძალიან ბევრი რაღაცა მომწონდა მე მათი. იქ მუშაობდი და ერთი პერიოდი და კი ძალიან ბევრი რამე მომწონდა და მინდა რომ რაღაცეები გამოვიჭრო. რა არის? ამდენი ამოიღე მათი. აი ხუდა ის გაწმინდა შენ ამას უფაში. აი ხან ამოიღე მაინც დედი. დაგაუძლო. აი, საბადა. სადგა. ისა. ისა. დედა, ისა. აბა, გომის ხატი. ძალიან მიყვარს ეს ანუ რაც არის ასახული ამ ხატზე. ეს ისიც რომელი ის არის? აღდგომის ხატი. იესო რო ჯოჯოხეთში ჩავიდა და სამარხებიდან რო განთავისუფლა. ხო გახსოვთ ეგ მომენტი ბიბლიიდან, ვისაც გაქვთ წაკითხული. და აღდგომა სიცოცხლეს უკავშირდება ეს ყველაფერი და თითქოს ამ პატარა რაღაცა ხატში მთელი კაცობრიობის ისტორია არის. რისთვის მოვედით, საით მივდივართ ყველაფერი და ძალიან მიყვარს. ეს ერთი ხატი მაქვს მეტია. აი დედა. ჯერჯერო. დედა აი აქ. ხო, მათი და ძალიან მინდა რომ დიდიც ვიყიდო, ცოტა დიდი ხატი ესეთი, იმიტომ ეს ნუ ეს ძალიან პატარა არის. რო გაარგვია ჯოჯოხეთის რო ჩავიდა, ხო გახსოვთ? გეცოდინებათ რა, გემახსოვრებათ, ვისაც გაქვთ წაკითხული. იესო ჯოჯოხეთში რო ჩადის და განთავისუფლა იქ ყველა. ანუ ეგ მომენტია, ანუ აღდგომის. აღდგომის ხატი და ძალიან მიყვარს. ეკლესიაშიც როცა შევდივარ. ზოგ ეკლესიებში არც არის ხომ რა ვთქვი, ბევრგან არ მინახია რომ იყოს აღდგომის ხატი და ზოგან სადაც არის იქ მივდივარ ხომ იმ ხატთან მივდივარ, იმიტომ რომ ესე დამშაქვია. თვითონ ეს კაცობრიობის ისო არის ჩადებული, ძალიან საინტერესოა აღდგომა. შევინახოთ. Ну, ყველაფერი. Деда, ай да гавари. Вичадებული ამ პატარა. Ай деда. Ра, деди. Куртуле гавари. Хо, კარგი. გაგწინდა ბოლომდე? Ну, ლაპარაკობს თანისა და ეს რა. Ой, იგი ძაიგებში გადაყარე, ხა, თო, დედი მაგრატო დაყარე. Ну, არ და. მათანია, მათანია. შენ და გეხმარე. ძალიან ყახა დედიკოს. О,
ой, შემაძლე როგორ უყარხარ. სენის მედავალაკი. ой, როგორ დაცხამათე, უნდა ჩაუძიოთ, კარმას უნდა ჩაუძიოთ. აუ, ერა გაწფეს მეთქი და ეხა კი არ დათქვა. დაცხა 4-ზიარი და დაცხა ოთახში. ესა ველარ აშუნთქა. ზრიმს ვავაკეთე დედა ესა. ძერავი ესა ძხრა. აჰა. შეიძლება ქირავა გახსნინა ხელსა ეს ოთხა. რადიჩი. მოდი ისინი გადაყარე ხოლმე. მე ნაგა. გიზერიბა. უშინა მე აქ ჩავყარე უშინა და მეზარება ხო უშინა მომეცი მაშინ გადავყარო. ეს არა. იგარა. ერთი დაგაპაუზოთ, ესეც გაუბრეთო და მოვალ. როგორი ამიდია? ვერ არ მოგიდება ადამიანს. ძველი ნიშანი. ფრენა და ძალიან მაგარ ხასიათზე რო გაყინებს ეგეთი ამიდია, მაგრამ ძველი ნიშანი არის. ძველი ნიშანი არის. მე და ნიკავი პომა ის ეს თამაშობთ. ას. შემოთვილებოდა, შემოთვილებოდა. მიყვარხართ. გაგავშვარ. ადგა დააგდე კაცო. შენგა მე არა დამსახმომათი. პატარა ბიჭი შენახალ და. დედა. მონა და ხდა დამსახმომათი. აი სენ თუ შეიძლებაიცა. დედა ხილი ვარ ახლა ძაან. გვენი თბილი კომენტარები მე გადავაგებ ხო. რა თქმა უნდა ზალას მატებს ნაბედნიერებს. და מחალისებს. უღრმესი მადლობა ამისთვის შემოთბილებო კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მე თქვენ გარეშე არაფერი არა ვარ. საერთოდ ჩვენ ერთად ვართ, ერთი მთლიანობა ვართ. და მიხარია კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ვიზრდებით და ვიზრდებით სიყვარულში. ადრეც მითქია, რომ სიყვარულს არა აქვს საზღვრები. ნამდვილად ესეა. ეხლა მას გადავაკეთებ. მათ ეს უნდა გავკეთო საჭმელი. ადუღდა თბილებო, ჩემი წყალი გერკულესისა. ეხლა როგორ ვაკეთებ? ვაკეთებ გეტყვით. ანუ წყალზე ვაკეთებ მე. ყოველთვის ძიძი არასოდეს არ გამიკეთებია. არც ბავშვები არიან, მხოლოდ ჯერ სულ 1000 ერთხე შეიძლება მათეს რო შევთავაზე მითხრას რომ დედა შევჭამო 1000 ერთხი რა უნდა მოხდეს მას და მაინც არ ყვართ მაგრამ ძეზე საერთოდ არ შეჭამენ იმიტომ რომ არასდროს არ ვაკეთებდი ძეზე და ვფიქრობ რომ წყაზე უფრო წყაზე გაკეთებული ფიქრობ კი არა ასია სასარგებლოა უფრო წყაზე გაკეთებული ფათა გავაკეთებ წყაზე ხოლმე და მე რე კარგი კარაქი რა თქმა უნდა ჯობია კარაქით შევაზავო. თვითონ ერთი არის ძალიან რთული პროდუქტი და ვფიქრობ, რომ რძესთან არაფერი არ არის საჭირო. უბრალოდ რძე. როდალიოს ადამიანმაც სარიელი შეოსაკმარისია. და გამოდის ძალიან ძიმე რძე და ბულბულეული ერთად. ანუ ორი, აი ესეთი ორ ნახევარი ესეთი ჭიქა წყალი ჩავასხი. გავახსო. ორ ნახევარი. ეხლა ჩავყრი ერთ ჭიქას, ანუ ორ ნახევარ ჭიქაზე ერთი ჭიქა. იმიტომ რომ არ მინდა რომ სქელი გამოვიდეს ძალიან. ასე. მოვრიოთ
თბილებო. თბილებო და ჩემო თბილებო და ჩემო თბილებო. მიყვარხართ ძალიან. ხვალანზე აღვნიშნოთ ჩვენი 4000 გამომწერი ერთად. მიხარია. ძალიან მიხარია. წეღანაცა თქვია, თმა უნდა, ზოგი მიდის, ზოგი მოდის. ესეა YouTube-ის არხი. ჩვენ ვაკეთოთ სიკეთე. სანაპირში სული მიდგია, სიკეთეს დავაკეთებ. მე ფიქრობ, რომ ადამიანები ამისთვის ალათ გაჩენილები. რომ სიკეთე გავაკეთოთ, ერთმანეთი გავახაროთ. აი მაგალითად ახლა რა უნდა ვთქვა? რა უნდა გითხრათ? აქ ჩავაყრი ახლა ცოტა შაქარს. ეს არ არის დიდი კოვზი, ერთი კოვზი. არა, სულ ცოტაც დავამატოთ, რომ მათემ გემრიელად შეჭამოს. შაქარი და ცოტა მარილი. გვიყვარდეს ერთმანეთი, მე ხო სულ ამას ვიძახი, ეს მაკერია პირზე. გვიყვარდეს ერთმანეთი, გვიყვარდეს ერთმანეთი. აი მაგალითად, YouTube-ზე შეიძლება იცოდეთ, გამოჩნდა ერთი საყვარელი გოგო. კატო, ესე ეწერა არხზე. მინდა რომ თქვა ეს ჩემ არხზე, იმიტომ რომ თუ მე მიყურებ, კატო თუ მიყურებ. დამიკავშირდი პირადში, ან მომწერე, ან რაღაცა, ან ისე გამოჩნდი შენ YouTube არხზე. ამ გოგოს არხი შეიძლება იცოდეთ თქვენც, იმიტომ რომ იწერებოდა ხოლმე კომენტარებიც მის ვიდეოების ქვეშ, სულ რამდენიმე ვიდეოს მაქნაც ქერი, იმიტომ რომ ძალიან მალე გაქრა YouTube-დან ეს გოგო, წაიშალა არხი, წაშალა, ნუ ალბათ წაშალა თავისი ვიდეოები. ეხლა როგორ არის? მე არ ვიცი რის გულისთვის გააუქმა ნამდვილად, ეხლა მე ორ ვიდეოს ამაქვს უნაც ქერი, მაგრამ თუ ეს მოხდა ჰეითის გამო, ეს არის ძალიან სამწუხარო. მართლაც. კიდევ ამბობ, რატო ჭამთ ერთმანეთს თბილი? როგორებიც ვართ, ისეთები მივიღოთ ერთმანეთი. ეს არის სიყვარული. ეს არის ნამდვილი სიყვარული. ვაპატიოთ ერთმანეთს, ჩავეხუტოთ ერთმანეთს. ხო, ეს გოგო თუ მიყურებს, კიდევ ამბობ, თუ ეს ჰეითის გამო მოხდა, ეს არის გულსატკემი. ძალიან თავისი თავი იყო რაღაცნაირად. რა кай გოგო იყო, რა ვიცი, მე ორ ვიდეოს უყურე და მომეწონა. დედა ყავდა სახლში და ერთმანეთთან, ნუ ეს ორნი იყვნენ, ეს ნუ ყოველ შემთხვევაში ვიდეოში ორნი ჩანდნენ, დედა და კატო. განსხვავებული გოგო იყო, ანუ რო არ აკავს რა ყოველას ესეთი და რაღაცნაირად თავისი თავი იყო. და მომწონდა მისი ვიდეოები. თუ იცით ვინმე, მეთქი დამიწერეთ კომენტარებში, თუ ვინმეს გიცხერიათ მისი ვიდეოსთვის. არა ყავდა ბევრი გამომწერები, იმიტომ რომ ფაქტიურად ახალი იყო თვითონაც. 300 გამომწერი თუ 200 გამომწერი, აღარ მახსოვს რა ზუსტად ეს დეტალები, მაგრამ რა სამწუხაროა, თუ ამ გოგო ჰეითის გამო გააუქმა თავისი YouTube-ა. ეს არის ძალიან სამწუხარო. ნამდვილად და მინდა რომ ჩემ არხზე მოვიკითხო კატო. ძალიან კარგი გოგო ხარ, ძვირფასო. თუ შენ ეს ყველაფერი გააკეთე, იმიტომ რომ გული გატკინეს, ეს არის ძალიან სამწუხარო და როცა გულს გუტკენენ, კი ძანძნელია თბილებო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მათი პრობლემა არის უფრო. მათი. ზოგ ადამიანს როგორ არის, იცით? 64 და ჯოჯოხეთი რა არის. შეიძლება სიყვარულს გაძლება უნდა. უნდა შეგეძლოს, რომ სიყვარულს უყურო და ამითი დატკბე, ზოგს ეს არ შეუძლია. ნამდვილად. და ზოგს, ზუსტად ეს არის ჯოჯოხეთი, შენივე ბოღმები რო გწვავს შინაგანად. აი ზუსტად ეს არის ჯოჯოხეთი. და დღესვე ჩვენ გულებში
არის 64 და ჯოჯოხეთი. დღესვე. ეს არ არის იმ ჯოჯოხეთზე და 64-ზე მხოლოდ ლაპარაკი, რომ სიკვდილის მერე რაღაცა თურმე ჯოჯოხეთი არსებობს, რომელშიც დაიწები. მიამებისა სიმართლე რომ გითხოთ, არ ამწონს, არ ამჯერებს. ღმერთი არ არის ისეთი, რომ არსებობდეს რაღაც ადგილი, სადაც შეიძლება დაგწვას და დაგთუთქოს და რაღაცა. ანუ დღესვე რა არის ჩემი აზრით? მერეც სიცოცხლე ჩემი აზრით გრძელდება და მერეც ეს არის. მერე კი არაფერი, რომ შენივე ბოღმა შენ თვითონ გწვავს. და დღესაც ხდება ეს ყველაფერი. დღესაც ხდება. კი, თბილებო და ძალიან გულსატკენია ეს. ძალიან, ძალიან გულსატკენია. ნამდვილად. იმ ერთი ბეწო ქვეყანა ვარ თუმაგას ვიძახი. იმის მაგივრად რო ერთმანეთს ჩავეხუტოთ მოვეფეროთ. გვიყვარდეს. რატომ დავჭამდით ერთმანეთს? გუნი ტკივა ხოლმე და კი ვამბობე ხო. ჩემ გულის ტკივის ტკივის ნი არაფერს არ გიმალავთ თქვენ და რა თქმა უნდა არც ამას არ დაგიმალავთ. კიდევ ვამბობ, კატო თუ მისმე, ჩემო თბილო გოგო, გაგრძელე ვიდეოების გადაღება. იმიტომ რომ თუ ეს ეითის გამო მოხდა და დახურე შენახი, ეს მათი პრობლემა არის, მათი ბოღმა არის, რომელსაც ვერ იტევენ გულში და გარეთ გამოაქვს და ეს ნამდვილად შენი პრობლემა არ არის, ჩემო ძვირფას. კი. გავაკეთე ერკულესი. ამოვიღოთ ახლა. გარეთ ისეთი ამინდია, რომ მინდა რომ გარეთაც გავიხედოთ. გავიხედოთ ჩვენი კამერით. მე და მათეს გვეყოფა იმდენი არის. ბევრის გაკეთება არც არის ხოლმე ერკულესისა მერე ხმება. ისეთნაირად ხდება, რომ ვეღარ შეჭამ რა. ას. ახლა ამაში ჩავაგუბოთ. წყალი. წყალი არ გამილელია, ჩემო თბილებო, წყალი. გავლიოთ. წყლის ძალა მოგცეს ყველას ღმერთმა. მიყვარს ეს დალოცვა და ყოველთვის ვამბობ ხო. წყალი არის უნიკალური სითხე. ასე. სანამ, სანამ. მას იზავს, რა ქვია მას კაცო. გაჩივდება, არაკი გავკეთოთ. პატარა კუბიკი. ნაცე, საკმარისია. შევინახოთ. გავაკეთეთ ძალიან გემრიელი სოუსი. იმით რომ აკეთებ ხოლმე ჩაშუშული ხორცით. სადეთ აბათ ქვენს. ბავშვებს მოსწონთ ძალიან და ხორცი რომ იყიდია, იმით არაჭამენ. ჩეულებრივი საქონლის ხორცარეკარებია, მაინდა რა ნაირ ბავშვები არიან, არც ერთი და
ეს ხო დამუშავებულია. დაღაცუნია, კაღაც ისარა, გემრიელია მართლა ძალიან და ამით მოსწონთ და ჭამენ რა ვიცი. ეხლა მინდა რომ ყავაც მოვადუღო. მე და თქვენ დღეს ერთად გავლიეთ ყავა დიას გარეში. ასე. გავაკეთოთ გემრიელი ყავა, მანამდე გერკულესი ცოტა გაცივდეს. კექსიცა მაქვს. დღეს ამთავრდება კექსი და ხვალისთვის უკვე ალბათ გავხდებით 4000 და არ ვიცი, ერთი კარგი ნამცხვარი ვიცი, თბილებო, მე ინტერნეტშიც არ მინახია ერთი ნამცხვარი. მე ხო არ გამოვაცხო, ძალიან მაგარი ნამცხვარია, ფაქტიურად სტორტი. ერთი კონტრია ხარ არის და მე არ მიყვარს. მაჯუნა, მაჯუნა, გაკეთე და შენი ფაფა. აი. მოდი დიდი აურიეს, დაურიეს და მაგარი დაღარდები. კი, კი, დავაყარო უკვე, დაბევრი რა თქმა კაცო. ისე დაწყებება, რომ მე შეიძლება ვეღარ შეჭამოდა. ეხლა გავგანდი რომ და ისეთი დავეხო. აბა, მე მოგასინჯე და თუ არ არის, მოდი ახლო, აბა. მე მოგასინჯე და თუ არ არის, თქვენი აბა შობერი არ არის თქვენი კიდე დავაყაროთ დედი არ იყო მათეს შახარი აჰა მოდი და წაიგე წაიგე იქით ხა იქით წაიგე და წაიგე ბევრი დავაყარე ხო ცოტა არა ზამბერიც არა მაგრამ დავაყარე აბა არ მიყვება ხო გან არ დავაყარე და ხო აუ დაუდი შენ უნდა აუდიო, მამაც მიაუდიო, თუ არ გინდა შემარება. ხო, აუდიო, დედი და წამი. იქით არის. ჩემი ბიჭი თან მულტფილმებს უყურებს და ეხლა გაჩვენოთ ჩემი კექსი რამდენი და აი ამას რო გამოვაცხობ ხო საერთოდ არ ილევა. ეგეთი არის. ესე. აკეთა აკდა. რაღაც მინდა რომ დავჭრა ახლა 20 სალი არის. მოჭრილი და მე 200-საც ვერ შეჭამდი. მათე გერკული საჭამს მე მგონი რომ აღარ შეჭამს. ესე შეჭის უი სარა მოგვივიდეს თქილებო და თქილებო ამ კექსის ის მიყვარს რომ რაც დრო გადის უფრო გემრიელი ხდება. უფრო და უფრო. ასეთი ამბები. ან ძალიან მიყვარხართ. ჩემ ახსენ არავშლი არც ერთ კომენტარს. ყველამ გამოთქვას თავის ასში. ჩემო თბილებო, ერთადერთი ვშლი კომენტარებს, სადაც არის გინება. და ასეთ ადამიანებს ბლოკ, რა თქმა უნდა. დანარჩი. საღი აზრის გამოთქმა, კრიტიკაც რო იყოს ეს, დარჩევები ხო საერთოდ ძალიან მიყვარს. მაგრამ კრიტიკული კომენტარებიც რო იყოს, მე არ დავში, არავში თბილი.
ერთადერთი გინებას ყოველთვის წავშლი ჩემახზე და უმიზეზოთ რომ ვიღაცა გაგინებს ეს გულსადგელია და ასეთ ადამიანებს ერთმა უნდა დავბრუნო დანარჩენმა ყველამ გამოხატეთ თქვენი აზრი პირიქით ეს ყველაფერი საინტერესოა აზრთა გაცვლა გამოცვლით იბადება ჭეშმარიტი აზრი რა თქმა უნდა შეიძლება მე რაღაც მომენტში იმ ადამიანს არ ვეთანხმებოდი მაგრამ ეს ყველაფერი საინტერესო ზუსტად მაგიტოა რომ ერთმანეთს არ გევართ ჩვენ და რობოტებად არ ავართ შექმნილები ყველა ჩვენი განსხვავებული აზრი გვაქვს და ეს არის ზუსტად ამას მე ამას ძალიან ვაფასებ ამოვიდა ყველა იქითკენ გავიტანოთ, იქით დავლიო. მინდა რომ იქით დავლიო. მამას უყურეთ, ჩემ ტკბილისა, ჯერ ტკბისა თავ ტელევიზორს უყურეთ. ქენაცალის დედიკო მათე. ასე ჩემო თბილებო, მოვედი, მოვიდუღე ყავა. მინდა რომ სანთელი ამანთო და სუნი დავატრიალოთ. სანთლისა სიმყუდროვე შევქმნათ. ნახეთ, დიამაჩქა, ნახეთ რა ლამაზია. ვარდისფერი. სანთები. გოგო, მამა მოიტანს ახლა ელემენტებს, დე და გავასწორებთ ყველაფერს. ამ საჯის უნდა. გამოიჭი. ხო, მაგრამ მაინც გვინდა პულტი, დაგვიჭდა ელემენტები და რო აღარ ამუშავებს, ცნელია. დედა, ამ სანთელმა რომ ასე ამოვნა, არ ვიცი, ცოტა ძვირი კიდის. არა, და ძვირიც არ არის, რო არ არის მე. მაგრამ ახლა დიდხანსაა. ხანჩი მოთახშიც ვარქებ სუნიროდა დღეს. დედა, გემლილეს ყავ მოვადგე. გენაცვალე დე მიყარხა. ნიკა სკოლაშია. დედა, ეხან მაგას ყვებოდი რომ მაგარი რეცეპტი ვიცი მეთქი მაგ. ოღონდ ბეზეს გამოცხობა უნდა. მთლიან დიდტაფაზე უნდა გამოცხოს ბეზე. და არ არის პრობლემა, მე კარგი ღუმელი მაქ. შეიძლება დრო დასჭიდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბეზეს გამოცხობა 2 საათი უნდა ძალიან დაბალ ტემპერატურაზე. მაგრამ სამაგიეროდ გემრიელი გამოდის და ბეზე გამომხარი ბეზეს ნამცხრები მე ძალიან მიყვარს. ეს უკვე გაფუძარი ჭკარი არის. ზუსტად არ ვიცი, ფიქრობ, ან გამოვაცხობ, ან ვიყიდი. არ ვიცი ზუსტად. ესეთი მოდის და მას შევხედე. ესე იგი ძირფასებო წევანაც ვამბობდი, იმაზე კარგი არაფერი არ არის ამ ცხოვრებაში, რომ ერთმანეთი გავახაროთ. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ვამბობ ადამიანები ამიტომაც დაბადებულები რა, რომ ერთმანეთი გავახაროთ, ერთმანეთი შევიყაროთ, ერთმანეთი დავაფასოთ და ყველაფერი კარგი რაც არის, რა ვიცი, ყველაფერი კარგი, იმიტომ რომ ძალიან პატარაა ცხოვრება. ძალიან ძალიან პატარაა.
გიამ გამირეკა ეხლა გიაც მოვა. მიდი, ვაჩვენო აბა, როგორა ვაჩვენებ? ხალი ჩაზეო. კი, ვაჩვენებ. ამას ვაკეთებ. როგორ ვაკეთებ? ამასაც. ხო, ვარ გიგო. ივაჩი შეთი ვაჩვენებ, როგორა ვაჩვენებ? დედა. მათე ისეთი მოვაჩვენებიჭი არის, ხო იცი ახლა რომ მაგარი კონდები აქვს. ვაჩვენებ. უფენა ძილები თავი ვაჭიშე. უფენა ვაჭიშე. ძილები ვაჭიშე? ხო. დაჟიმანები თავი. ძეძნე. მოცეთა ჩაუცი რა ამას მაწონ. იუშე მარგანი გლოკოს ვიდეო. ასე. ძალიან გემრიელად დავლი ყავა. ეს თქვენთან ერთად. ჩემო თბილებო, პომადა წამიცალა, მაგრამ არა უშავს ეგ არაფერი. დავის მევკიდე. ეხლა მინდა რომ გარეთაც გავიდოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ამოდია. და დაგემშვიდობოთ. ამან მე რამდენად გაიკეთა კუკულები უკვე, არ ვიცი, ვეღარ ავთვლი უბრალოდ. თვლა ამერია. აი ესეთი სასწაული ვარდი მაქვს, რა ვიცი. მართლა სასწაული არის რა ეს ვარდი. აი ნახეთ, ნახეთ თა რამდენი აქვს. ერთი გარეთ გავიხედოთ, როგორი საყვარელი ამინდია. მზეო, მზეო. მზე არის უკეთილ შობილესი რაღაცა. ნახეთ როგორ ანათებს. ვათბობს. არა გღალატობს არასოდეს. თავის დროზე ამოდის. როგორ მიყვარს. ხოჩას ვიდეოში. ხოჩას ვიდეოში როგორ ანათებს. გამოანათებს, ეფოთლები უშლის ხელ. სხივები ხან დაეცემა ხოლმე იმას, რა ქვია, კამერას. ასე ჩემო თბილებო და ჩემო ტკბილებო, ძალიან მიყვარხართ. ჩავეხუტოთ ერთმანეთს. გემშვიდობებით დროებით.